ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ავთოთათარაძე ნეფროლოგი და არჩილ ჩხოტუა უროლოგი, რომლებიც არიან უროლოგიის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები და როგორც უკვე დაგკვირდით, გავაგრძელებთ საუბარს თირკმელზე და მისგან გამოწვეულ სხვადასხვა პრობლემებზე. თუ პირიქით, წნევაზე და მისგან გამოწვეულ პრობლემებზე თირკმელებში. Კითხვები კი შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გამოგზავნოთ Facebook-ის გვერდზე GDS Mixer-ზე, რომელიც ჩართულია და მაგა აქტიურად ადევნებს თვალყურს. Mocli tău tot am sau tare organul, tiro, mă lițare, muști, sunt m-am gonit, am ușaut, ram ten si. Cam ar jobat. Ugur mușau, să ai tir cum ai tău tot. Cam ar jobat, mă gândesc să am nebit, mi-e să am nebit, are macul evreps, didi madloga, mă zăvis tu ist. Ha ce heba, ugur scum zent, spatara da. Zanian mușa organul stigmas, romelica, nu, e sabat, o da sus nobilia, uau, scuili, da, da, mi-e normal, ura, da, scuili, e organul. Da, რომელიც მართლაც მოიხმარს სისხლის ძალიან დიდ რაოდენობას დაახლოებით 15 ნებისმიერ დროის მონაკვეთში. Მისი მუშაობის პრინციპი, ნუ ძალიან მოკლედ ალბათ რომ ვთქვათ, მისი მუშაობის პრინციპია და მარტივად რომ ვთქვათ, გაფილტროს სისხლი, ანუ ორგანიზმში დაგროვილი ცხოველქმედების შედეგად დაგროვილი სხვადასხვა ნივთიერებები, რომლებიც არის მოსაშორებელი, მოშორდეს. Gardă amisă, შეინარჩუნოს ნორმალური ბალანსი ორგანიზმში, ანუ ის რომ ორგანიზმში არ დაგროვდეს ზედმეტი წყალი. An, ericit, cu organism, arda cargos de metit scali, scoarăscoam mineralul, nutriereba, elemente, amat, dar regulireba, se apasă, scoarăscoam, tirkmele, axus, ki de scoarăscoam, amat, evit funcție, evit, magram, nu e sarit ziritati, produs, armut genistris. Etelia, ai rodis, ai rugă, au cu tirkmele, ai spus, au de rar, au spus. Tipul smușau, se vei rogor să ne bismeri, tu ca talba, sau organul, targova, șeid, zreba, sruliat, gan, sau e bulis, schoada, schoada, absolut. Zirit, ad mize zebi, ruceam. Kibat, nu ai zirit, ad mize zebi, gamu, dar și vreau doamnă, vreau șeid, zreba, sruliat, schoada, schoada, mize zma, migu, anus, tipul smușau, bis, targova, am des, șeid, zreba, rogor, egretu, da, bun, mecanicuri, mize zebi, postrenuli, magalita, drum, tipul, dan, șadis, gamu, denes, ragat, să dau coleba, șeid, cum ne da, amas, cam uițu, așa, de tipul smușau, bis, targova. Ასევე შეიძლება იყოს უშუალოდ თირკმელში მიკროსკოპულ დონეზე მიმდინარე პროცესები, რომლებიც თქვა საბოლოოდ ამოხსნილი არც არის, რატომ ხდება ასე თუ ის პროცესი რატომ ვითარდება თირკმელში. Ეხა რაც შეეხება ყველაზე უფრო გავრცელებულ თირკმლის მაინც ყველაზე ხშირად რა იწვევს თირკმის დაავადებას, ცალკე ერთ-ერთ მიზეზს როდესაც გამოყოფენ, მაინც პირველ ადგილზე აქვს შაქრიანი დიაბეტი არის. Ეს არ არის 50%-ზე მეტი, მაგრამ ცალკე თითოეულ ცალკე მიზეზთან შედარებით, თავისი სიხშირის მიხედვით, ეს არის წამყვანი მიზეზი თირკმლის დაავადების. Და მეორეც ხო ასევე შაქრიანი დიაბეტის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი და ყველაზე მნიშვნელოვანი გართულება, ეს არის ეგრეთ წოდებული დიაბეტური ნეფროპათია, ანუ დიაბეტისაგან გამოწვეული თირკმლის დაავადება. Garda diabetisa bunebrivia sva mavali mizezec arsebobs ert-erti romelis cina blokshi kabatoni marina saubrobda arteriuli hipertenzia tavistavat khangzlivi arteriuli hipertenzia tslebis ganmavlobashi shesazlo usimptomo nudinare khshirad itsos tirkmis funktsiis darqvebas da nefropatiis ganvitarebas nefropatia nishnavs tirkmis funktsiis darqvebas. Anu arteriul hipertenzie are să se vadă mai ore și mizezi, dar și rades ori mizezi și acum diabet, dar arteriul hipertenzie e tot cu teba, dar mat tane tot ce are ertoba de o tirmis, da zian de barome sa tirmis cronicul, da o adeba, e tot de batrevan de terminologie, da. Nam martlat srom, e saris, ce aș mari de epidemii, sporma, cu sindi nad gaur celebule, tirmis cronicul, da o adeba, suntem soplioși. Roma s-a sebeut să odobene rogor țara infecțiilor epidemia. Garda am zis că dimineața de bisare s-a ușuat o tirmiz de aua de bebe, s-a dat sua egresul de bulic, lomerul ne prite bi romel, tau tu cu adus cam ravali forma arsebos. Arsebos mi-a cu drulli de aua de bebe, mi-a borit să mă galit at polichistozi, da, s-a dat sua anomalie, bi și s-a zvat tanda polilizki, da, și am de gucă s-a șa dar bit și uiat imize de bit, cu teba tirmiz de aua de bis, bata, holas, am să-mi șabat, ver molit out. Da, როდის ხდება, აი თქვა ეს მემკვიდრეობით, ეს გენეტიკურად გამოვლენა ამ დაავადების რა ასაკში? Ან როგორ? Ძნელი კითხვა, რატომ ვიცით გაჩნია დაავადებას, რომელ დაავადებაზე გვაქვს საუბარი? Ან მემკვიდრეობით შეიძლება სხვადასხვა დაავადება გადადგეს. Ან მემკვიდრეობით თირკმლის უკმარისობა არ არის ეს არის თქვა გამოწვეულია უფრო. შესაძლოა მემკვიდრული დაავადებით იყოს გამოწვეული, მაგრამ ეს მემკვიდრული დაავადება არის სხვადასხვა, ერთი დაავადება არ არის. მაგალითად, უბრალოდ ეს არ არის ყველაზე ხშირი თემა თქვა მოსახლეობისთვის, მაგრამ არის თქვა
autosomul dominantul poligisturi tavadeba, romilis gadadeba hteba memkvidrulad, romilis sheileba gamoulindes 40 წელს და ზემოთ, მაგრამ სხვა დაავადება არსებობს, რომელიც შეიძლება დაბადებიდანვე გამოვლინდეს. Ასე რომ მაგის ასაკის თქმა ისე ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ოპერაცია არის თირკმლის გადანერგვებს შორის, ალბათ თირკმლის გადანერგვა, ხომ? Ანუ ხო, საერთოდ თუ ავიღებ ჩვენ საერთო წილს ორგანოთა ტრანსპლანტ ორგანოების რომ ტაქსოვილების რომლებიც ინერგება მსოფლიო მასშტაბით სტატისტიკურად ყველაზე ხშირად ინერგება თირკმელი. კი, მართალი ბრძანდებით, თირკმლის ტრანსპლანტაცია წარმოებს როგორც ცოცხალი დონორიდან, ისე გარდაცვლილი დონორიდან სხვა სხვა ქვეყნებში ამ გადანერგვათა პროცენტული თანაფარდობა განსხვავებულია, თუმცა დიდ უმეტეს ქვეყნებში გარდაცვლილი დონორებიდან თირკმლის ტრანსპლანტაცია სტატისტიკურად ჭარბობს ცოცხალი დონორებისგან თირკმლის ტრანსპლანტაციას. ამას თავისი ამხსნელი მიზეზები აქვს, კონკრეტულად ყველაზე მარტივი მიზეზი ის არის, რომ ყველა ადამიანს არ აყავს დონორი, ან შეიძლება ყავდეს ვიღაცა დონორი, რომელიც მას აძლევს თირკმელს, მაგრამ დონორს ქონდეს თვითონ რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა, ან თირკმლის პრობლემა, რომელიმე სხვა ჯანმრთელობის პრობლემა, ან სამეცნიერო უკუჩვენება, ან ელემენტარულად არათავსებადი იყოს მათი ორგანოები დონორისა და რეციპიენტის ერთმანეთთან. გადანერგვა საჭირო ხდება, როდესაც ორივე თირკმელი არის გადაჭიმული. მაგრამ შეგვიძლია მიმართოთ დიალიზს, ხო ეგრეთ? თავად თირკმლის ტრანსპლანტაცია, თირკმლის ტრანსპლანტაცია არის ეგრეთ წოდებული თირკმლის ჩანაცვლებითი თერაპიის ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი ფორმა. თირკმლის ჩანაცვლებითი თერაპია ქვია ჯამში იმ მკურნალობის მეთოდთა ერთობლიობას, რომლებიც გამოიყენება თირკმლის ეგრეთ წოდებული ტერმინალური უკმარისობის დროს, ან როდესაც პაციენტის თირკმელები ვეღარ ასრულებენ მათ ფუნქციას ადეკვატურად და საჭირო ხდება ამ ფუნქციის ჩანაცვლება, აი ტერმინი სწორედ ამიტომ არის მოგონილი. თირკმლის ჩანაცვლებით თერაპიის რამდენიმე ფორმა არსებობს და რა თქმა უნდა ეს თითოეული მათგანი, ნებისმიერი მათგანი საჭირო მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტის ვერც ერთი თირკმელი ნორმალურად ვერ ფუნქციონირებს. რატომ? იმიტომ რომ მარტივი ამას შეკითხვა, პაციენტის ერთი თირკმელი სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ ამ უზნო იყოს ნორმალური. სასწაულს კითხვა იყოს ეხლა ზუსტად ასეთი, შეიძლება თუ არა ცალი თირკმელი თვითონ ადამიანი. პასუხი არ დიახ, შეიძლება უფრო მეტიც, მთელი ერთი მთელი თირკმელიც არ არის საჭირო იმისთვის, რომ უზნო იყოს ნორმალური ცხოველყოფილობა ადამიანის და ფუნქციონირება. ცნობილია ექსპერიმენტული კვლევებით, რომ ერთი თირკმლის 25% ნორმალურად უფრო ფუნქციას აკმარისია იმისთვის, რომ უზნო იყოს ნორმალური ფუნქციონირება ორგანიზმის. ანუ ერთი თირკმლის მეოთხედიც კი შესაძლებელია თუ შენარჩუნდა მან უზნო იყოს ნორმალური ფუნქციონირება და ასეთ პაციენტს არ დაჭირდეს ჩანაცვლები თერაპია, მაგრამ აი თუ დაჭირდა ჩანაცვლები თერაპია, მე მოდის იქ რამოდენიმე ფორმის, რამოდენიმე სხვადასხვა სახის მკურნალობის მეთოდი, რომლებიც ერთიანდება ამ ჩანაცვლები თერაპიაში და როგორც საიდანაც დავიწყეთ, ანუ თუ იქ მივალთ ისევ თირკმლის ტრანსპლანტაცია არის ერთ-ერთი და დანარჩენი როგორც თქვენ ბრძანეთ, კიდევ არის რამოდენიმე ფორმა, კონკრეტულად დიალიზი თერაპია ქვია მაგას. დიალიზის რამდენი სახეობა ორია რა თქმა უნდა. პრინციპულად დიალიზი ორი სახეა, დიახ, ეს არის ჰემოდიალიზი და ეს არის პერიტონეალური დიალიზი. ჰემოდიალიზი არის აი ეს რაც ხალხში ცნობილია გაწოდებული ხელოვნური თირკმლის აპარატით, ანუ ეს გულისხმობს სისხლის გაწმენდას სპეციალური აპარატის საშუალებით, რომელიც ასრულებს თირკმლის ფუნქციას. ანუ პაციენტის ორგანიზმიდან ხდება სისხლის აღება, შემდეგ მისი გატარება ამ აპარატში, ხდება სისხლის გაწმენდა იმ ცხოველყოფილობისგან ნივთებაცვლის ნარჩენი პროდუქტებისგან, მავნე პროდუქტებისგან, რომელიც წესით უნდა განეხორციელებინა თირკმელს და შემდეგ დაბრუნება უკვე გაწმენდილი სისხლის ადამიანის ორგანიზმში. ეს არის ჰემოდიალიზი, პერიტონეალური დიალიზი. ცოტა განსხვავებული პრინციპულად, ცოტა კი პრინციპულად განსხვავებული მკურნალობის მეთოდია, რომელიც გულისხმობს თვითონ თავად პაციენტის მიერ მოცულის ზურგში სპეციალური სამკურნალო საშუალებების შეყვანას და ამ გზით ამ ცხოველყოფილების პროდუქტების გამოდევნას ორგანიზმიდან. თუმცა პირველი შემთხვევა როგორც ვთქვი, საკმაოდ რთული პროცედურაა, იმიტომ რომ კვირაში ორჯერ თუ სამჯერ უტარდება პაციენტს და რამდენიმე საათი. სტანდარტული დღეს საქართველოში არსებული სტანდარტის მიხედვით, რაც მსოფლიოში მინიმალურ სტანდარტად ითვლება, ეს არის კვირაში სამჯერ ჰემოდიალიზის ჩატარება 4 საათის განმავლობაში. ეს არის მაქსიმუმი, ეს არის მინიმუმი, რაც საკმარისი არის იმისთვის, რომ პაციენტმა შესძლოს მეტნაკლებად ნორმალური სიცოცხლის გაგრძელება და მისმა ორგანიზმის შეინარჩუნოს. უგრძელებს, უხანგრძლივებს ამ ნორმალურ სიცოცხლეს? არ არის შეზღუდული, რომ ჰემოდიალიზზე რამდენი ხანი შეუძლია ადამიანს სიცოცხლეს, ესეთი ლიმიტი არავის დაუწესებია, არიან ადამიანები. არ ხომ არუნებს სხვა? გეტყვით კი ბატონო, რა თქმა უნდა, დიალიზი არუნებს ორგანოს, ესე არ ვიტყვით, მაგრამ ამ სიტუაციაში სიცოცხლე რა თქმა უნდა ზრდის ყველა ორგანოს დაავადებათა რისკს, პირველ რიგში გულ-სისხლძარღვთა დაავადების რისკებს. ანუ დიალიზზე მყოფ პაციენტში გულ-სისხლძარღვთა დაავადებების განვითარების რისკი გაცილებით მაღალია, ვიდრე იმავე ასაკის, ვთქვათ, და იმავე სქესის
ჩვეულებრივი პოპულაციიდან აღებულ ადამიანში, ანუ ეს რისკს ძალიან ბევრად ზრდის სხვადასხვა გართულების. დიალიზზე ყოფნა, ანუ თირკმლის დიალიზი არ ზრდის, ვთქვათ, დიალიზი ასე მკურნალობის მეთოდი, დაავადება, რომელიც გამოწვის მივიდა დიალიზზე, ასევე ზრდის აუცილებლად სხვადასხვა ორგანოების გართულებების. Da, გადანერგვის შემთხვევაში როგორ არის? Gadanergis შემთხვევაშიც რისკი, რა თქმა უნდა, ჯამთელთან შედარებით ეს ყველა რისკები მომატებული რჩება, თუმცა დიალიზთან შედარებით ეს რისკები მნიშვნელოვნად კლებულობს, სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა მატულობს დიალიზთან შედარებით, მნიშვნელოვნად გართულებების სიხშირე იცვლის, ცოტა ფორმას შეიძლება სხვა გართულებებია უფრო წინაპლანზე, თუმცა საერთო სიხშირის შედარებით გაცილებით უკეთეს რეზულტატი აქვს დიალიზთან შედარებით. Ჩვენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი, ანუ მივადგენთ მნიშვნელოვანს ერთ-ერთ ყველაზე, ანუ თუ საკითხავს დავსვამთ ესე. Არსებული თირკმლის ჩანაცვლებითი თერაპიის მეთოდებიდან რომელია უკეთესი და რა ნიშნით არის უკეთესი? ხო, ალბათ ეს არის რაც აინტერესებს, შეიძლება აინტერესებდეს მოსახლეობას და პაციენტებს. აქ პასუხი არის ერთმნიშვნელოვნად, რომ ეს არის თირკმლის ტრანსპლანტაცია. ანუ არც ერთ სხვა ხელოვნურ თირკმლის ფუნქციის ჩანაცვლებით მეთოდს, იქნება ეს აპარატი, რომელიც ასევე ადამიანში შექმნილია თუ რაიმე სხვა, არ შეუძლია მიაღწიოს იმაზე უფრო ადეკვატურ შედეგს და უფრო უკეთეს, ვიდრე თავად თირკმლის. იმიტომ რომ ის რაც ღმერთი შექმნილა, ოთში უბე იმას რაც ადამიანი შექმნილია, ასე ვთქვათ, აქ მარტივი პასუხი ამაზე ესეა. ანუ თირკმლის ტრანსპლანტაცია თუნდაც სხვა ორგანო, სხვა ორგანიზმის, სხვა ადამიანის ორგანიზმში ჩანერგილი თირკმელი ყოველთვის ამ ფუნქციას უფრო უკეთ ასრულებს, ვიდრე ნებისმიერ სხვა აპარატი, მექანიზმი, მანქანა თუ და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს თუ მეორენაირად ავსვამთ რომ შეკითხვას, არის თუ არა ეს იდენტური თავად ადამიანის თირკმლის, ანუ თავად ადამიანის არსებობის თირკმლისა? აქ პასუხია, რომ თლათად ადეკვატური არ არის. ანუ თუ ჩვენ შევადარებთ ამ პაციენტების თირკმლის გადანერგილი პაციენტების სიცოცხლის ხანგრძლივობას, მათი ჯანმრთელობის პარამეტრებს და ამ შემდეგ ჯანმრთელ პოპულაციას, აქ შედეგი უარეს იქნება, მაგრამ ეს შედეგი ბევრად უფრო უკეთესია, ვიდრე სხვა თირკმლის ჩანაცვლების თერაპიაზე მყოფი პაციენტებისა. აქ რა იგულისხმება? აქ იგულისხმება აი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრები, როგორც არის მაგალითად სიცოცხლის ხანგრძლივობა, ხო? ან სხვანაირად თუ ვიტყვით სიკვდილიანობა. სიკვდილიანობა დიალიზით ნებისმიერ ფორმის თერაპიაზე მყოფი პაციენტებისა რამოდენიმეჯერა და უფრო მაღალია, ვიდრე თირკმლის ტრანსპლანტირებული პაციენტებისა. ეს შესწავლილია მრავალ 1000 პაციენტზე, ეს პუბლიკაციები არის ჯერ კიდევ 25-30 წლის წინანდელი, ანუ ეს უკვე კარგად ცნობილია დიდი ხანია მეცნიერებისთვის, უროლოგის, ნეფროლოგისთვის და ასე შემდეგ. სიკვდილიანობა ერთად უფრო დაბალია. ჯანმრთელობის პრობლემები, გართულებები, აი ეს რაზეც იყო ლაპარაკი, ყველაზე ნიშნოვანი გართულებები, რაც ამ პაციენტებს აქვთ, ეს არის გულსახვთო სისტემის დაავადები, რაზეც იყო წინა ბლოკში საუბარი, ხო? არტერიული ჰიპერტონია, მიოკარდიუმის ინფარქტი, ინსულტი და ასე შემდეგ. აი ეს ყველაზე, ვთქვათ, მომოკვდინებელი და ავიაავადმყოფები, რომლებიც იწვევენ. ისინი სტატისტიკურად ბევრად უფრო იშვიათია და უფრო იშვიათად ხდება თირკმლის ტრანსპლანტაციის შემდეგ, ვიდრე დიალიზზე მყოფ პაციენტებში. და საბოლოო ჯამში ამ დაავადებებით განპირობებული სიკვდილიანობა, ის სხვა შორის სიკვდილიანობა გულსახვთო სისტემიდან განპირობებული პრობლემებით, ისევე როგორც ზოგად პოპულაციაში, ამ პაციენტებში პირველ ადგილზეა სტატისტიკურად. მეორე ადგილზეც ონკოლოგიური დაავადებებია, აქაც განაწილება იგივეა, რაც ჩვეულებრივ ჯანმრთელ პოპულაციაში. მაგრამ ისინი რამოდენიმეჯერად უფრო ხშირია. თირკმლის გადანერგილ პაციენტებში ეს მაჩვენებლები ბევრად უკეთესია, ვიდრე დიალიზით სხვა თერაპიის, სხვა დიალიზით ან სხვა თირკმლის ჩანაცვლებით თერაპიაზე მყოფ ყოფი პაციენტებისა. ანუ საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, თავად თირკმელი, თუნდაც ის სხვა ორგანიზმიდან აღებული და ჩანერგილი ორგანიზმში, ბევრად უკეთ ასრულებს თავის ფუნქციას, ვიდრე ნებისმიერი სხვა ხელოვნური თირკმლის ჩანაცვლების თერაპიის მეთოდი. საინტერესო ასაკობრივი ზღვარიც როგორ, აი ბავშვებში რამდენად არის ესეთ შემთხვევები? შეიძლება თუ არის, რა თქმა უნდა, ბავშვებიც ავადდებიან სამწუხაროდ თირკმლის ქრონიკული დაავადების სხვადასხვა ფორმებით. იქ შეიძლება სტატისტიკურად ეს განაწილება განსხვავებული იყოს, თუმცა ბავშვებში აი გადანერგვას თუ იყენებენ, რა თქმა უნდა, ბავშვებში, რა თქმა უნდა, აქ პრაქტიკულად ასაკობრივი ზღვარი არ არის. ახალშობილებში შეიძლება იქნეს გამოყენებული თირკმლის ჩატარებული თირკმლის ტრანსპლანტაცია, უბრალოდ იქ ტექნიკური სხვა ნიუანსებია, ანუ თვითონ ოპერაციული. იქაც შედეგები, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესია თირკმლის ტრანსპლანტაციის შემდეგ, ვიდრე დიალიზით ყოფნის დიალიზის სხვა ფორმების დროს. მაგრამ დონორთანაც ხომ არ იქნება პრობლემა, როდესაც ახალშობილზე არის საუბარი, შეიძლება იყოს ეს ზრდასრული ადამიანი? ეს ზრდასრული ადამიანი კი, ეს შეიძლება იყოს ზრდასრული ადამიანი. ამ შემთხვევაში ორგანული რგება მუცლის გულში, ანუ იქ არის ტექნიკური განსხვავება, ქირურგიული განსხვავება, ვიდრე თქვათ მოზრდილებიდან თირკმლის ტრანსპლანტაციის. და მაინტერესებს ასევე, ანუ რეალურად დავწმუნდე იმაში, რომ გადაცემის პირველ ნაწილში რაზეც საუბრობდი, თუ რომ მნიშვნელოვანია, რომ აი იგივე თქვა ეს ღეროვანი უჯრედების კვლევა გაგრძელდეს, იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი პრობლემაა, როგორც ხედავს თირკველი. და მაინც, ანუ რა ასაკის ადამიანები მოგმართავენ ყველაზე ხშირად?
anu țină gătim țină națiul și tăcuit rău, țineva tăcuit tăuți cei însu prog așa câștigă sulis rostă. Am și am tăuți eu prog șeiria. Tip mi se dăva de ba, este ti dăva de ba, rom veri tăcuit rom romeli mi așa câștigă și așa tip paciente bea arcute bien. Anu tip mi se dăva de bule șeizre ba igos. Adam iani câte ni dan, așa șo bule, tu care așa tăcuit tip mi se anumali șeizre ba dai ba. Anu mi se vergam o coptru. Șei, rătcmă unda tânda tânda să câștigă te băsta înta des x axe us dau tăcuit. Când națiile barumavi gote, ca urmăzdat, samotri să zic că pacienti meti au idre păușit, tumsa veru itcui trump tăcuit ixoda. Este arăris tăcuit rogor arteriul hipertenzia stânar mu, cu bămi doam păușit și s-a mizez bii aris perioad planze tăcuit arteriul hipertenzia, termis dava de bis, dau tăcuit muzdile pșe epidemiologe, tot s-a naire. Magram istrum tăcuit termis dava de bit. Și în mugumar tăvene absolutul ad nevismeri categorii pacienților. Nu arăp să mă zic. Așa că iar auzit că cei din dializă cu atât acum na pacientii tirmele sunt cu atât terminalul ucmari sunt obișnuiți să se zbuie moștes chili băușen dat care bolii otchmuz dat tizlis pacientii tăm tăure bolii. Dializis program tema rom gama gzot. Arteu să chem tipa program arăgortuici romosii tarian certule bei musaclo bici snatili romel să se cerde bai dializis program. Tu ki ver moxtui am program așa arăgortuici zalian zuiri procedura. Dia Trez sa cartoloși, dializis programa și vermohvedra este tip problema a vara. Nu este heba coelas. Absolut. Restul bolor am denimit elit ADS barieri, moixna sa vedni rod, ta adre, tu cati coestrum, tu cati ezele bat febis, lebis gamoluba și vermohvedrili cu programa și rana. Echla este barieri, am dulat bolor să lebis și rasa tu ce n-ai chemat bolor, ta are aus pacienți. Am dulat. Medicamente a vicurna lobat, sa cum au tu irici de bata, coelas, pisham mi se atomiara, risalbat. Cachni medicamente, se hal. Tirkul și energie ne bazează țarul. Cuadma, eg, martaliu zandebit, 600 la masă, cuad glomerulul ne pretinde să-ți forma condes pacienți, romeli, cuad zalian zurat, girebuli, terapia, 600 la masă, azreu de strom, șeinar, ciunos, tirkmeli, dau cuad ardac argosta, amis, este naclebat, ariscat, alisi nebuli, cuad naclebat, helmisat, lomia. Vidre tu cad dializa, am așteptat alip zandebit. Nu am știut să arăsesc să facem tipul programa, da, da, Eseti să facem tipul programa romeli, arăsesc cu cad când energil tășem de medicamente, bietul zurnul copis, magram cu cad tirk mi zdau de bism cu ne pacienta medicamente, bietul zurnul copis programa dializam de eseti arăsesc sau că are bolis. Anu pacient, mesco tavis tavze ieșeps așa cu atât tavis ce să individualuri, ce să zic individualuri, merge tot. Te-ai știi să te xiri, iar arise situația bila să te mai mai bobrogor cu atât dializa copnai, răz. Tali an xiri amagram. Ce să zic luai gosic că alcoolul tână da pina seba salaz gău companii scridan, dachmare ba, ber este cu individualuri, magram. Este ertianat camartuli. Programa am să tu sară să vos. Unde angnișnul sticlul transplantării să facem programa sară să vos roiți sode și unma. Musa chlevan să facem pe buget ia pina să sticlul transplantării este havat transplantării se operație să nu i cari ori operație am ughex nebat organul să aibă de șemgum și organul să gădă nelcoa. Ori operație să celi tam chlevi cu at hospitalului harge bit da am asta este trat să se înșnovania gi să facem pe pina să operație șemgum egat de buli imunosupresul terapia să ai sări sis medicamente bine Sac mă uzuiri în Italia, uzuiri că scoșim tu ești. Cioni realul, bistu, este nebismir adamian, sunt sistemate, urat, țineli, asatani, knebodanu. Tlian, tu zunde, copsa se uim, nu supresul terapia, sa nu operați și unde cam am medicamente bis hargeps. Talin de dimă dubăr, mi ca uite ce unii stum rebeci, mă gigați să-mi zice ce am și cu aia. Cadă energie transplantație, zăvise au brept, a hăchi reclamist rău.